მე მახსოვს პირველად როცა აღმოვაჩინეთ გერონტი ჰიქოძის დაწერილი 20-იან წლებში გამოცემული წიგნი ეროვნული ენერგია. ამაზე ლაპარაკი საერთოდ არ შეიძლებოდა. ეს რაღაცა კრიმინალი იყო თუ ამაზე იფიქრებდა. ჩვენ აი ჩუმად ვიკრიბებოდით და ვფიქრობდით იმაზე, რა არის ეს ეროვნული ენერგია და რაღაცა წყარო იყო იმისა, რომ გვეარსება უბრალოდ. და გვეფიქრა ჩვენ ქვეყანაზე, სამშობლოზე, დამოუკიდებლობაზე. აი ომის პერიოდში მაგაზე ვფიქრობდით, საქართველოს დამოუკიდებლობაზე. და ეს გაერთიანებული იყო, უფრო სწორედ აი ეს ამაში იყო ხორჩესხმული იყო აი ამაზე ფიქრით, აი რა არის ჩვენი იდენტობა, ჩვენი ეროვნულობა, ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა და ასე შემდეგ.